ცდილობდი რომ შემენარჩუნებინა ოჯახი, მაგრამ მასიურად ყოველთვის ჰქონდა ჩვენ რაღაც თანხმოება, ყოველთვის რაღაც ჩხუბი და ეხლაც იყო ასეთი სიტუაცია, იყო დასული და მითხარი რომ უნდა დავამთავროთ ეს ყველაფერი, ჩამოვიდა და მითხრა რომ დავილაპარაკოთო, თუ ლაპარაკი უნდა ამოსულიყო სახლში. რა მოვიდა სახლში და მითხრა ჩაჯექი მანქანაში დაგელაპარაკო, ჩამსვა მანქანაში, დამიხურა კარები და დირიში სტრაფით სამიყვანა ტყისკენ, სადაც რომ გაჩერდა, თანგაში მეუბნებოდა რომ ახლა უნდა შენ მოკლაო, ხო არ გინდაო ანუ ჩემთან ცხოვრებაო და რადგან ჩემთან ცხოვრება არ გინდაო, მოკლავო, დავახციე მაგითი რომ უთხარი რომ დაწუნარდი მეთქი, მოდი ვილაპარაკოთ კიდე, იქნებ ხო კარგი, უთხარი ვცადოთ კიდე, ანუ ის ვთქვი რაც რისი გაგებაც მაგას უნდოდა, როგორღაც დაწუნარდა. მერე წავიდა და მეორე დღისით ისევ მოვიდა და მეორე დღისით უკვე რომ მოვიდა კიდე დამეწყო რომ შენ უნდა მოკლაო, შენ ისე მეორე დღისით გაგრძელდა, მეორე დღისით მცემა. ესეთი შემთხვევები ბევრჯერ ჰქონია რომ უცემი ვარ, უგიჩხუბია და მე ისევ შევრიგებულ ვარ. აქამდე იმიტომ არ განვაცხადე რომ შვილი მყავდა და რა თქმა უნდა იმას ვფიქრობდი, ახლა ხალხი კიდე რას იწვის, კიდე რა იქნება, რანაირად იქნება, რადგან ყოველ შემთხვევის დროს მიხდიდა პოდიშებს, მეუბნებოდა რომ ეს აღარ იქნება, შევწდი, აღარ ვიზავ, გამოვსწორდები და მეც რაღაცნაირად ვფიქრობდი რომ იქნებ ჩადოთ კიდე, იქნებ კიდე რაღაცა მოხდეს და იქნებ მართლა გამოსწორდეს, მაგრამ ვერ მივახდიეთ. ამ დენჩი ვიჩმენდი იმისთვის რომ ქონოდა ოჯახი, მაგრამ ადამიანმა ვერ შეიგნო, შემიზღუდა ყველანაირი ყველაფერი, სამსახური, არც მეზობელი, არც გასვლა, ადამიანთან ურთიერთობაც შემიზღუდა, რომ ყველა და ყველაფერი უშლიდა მაგას. ამიტომაც უკვე მოთმენასაც აზრი არ ჰქონდა შვილი ყავს და ეს ბავშვი უკვე ისე იყო შეშინებული, რომ ბავშვი გაიზარდა და მეორე რამე ესმოდა, ესმოდა ეს ყვირილი და ყველაფერი. როგორც კი წავიდა, დაკოქა მანქანა და წავიდა ეგრევე დავრეტა ასთარშეთში.